საგზაო საფრთხოების საკითხებზე თბილისში საერთაშორისო კონფერენცია მიმდინარეობს. განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა ახალი სისტემა, რომელიც 1 ნოემბრიდან უნდა ამოქმედდეს. საუბარია ეგრეთ წოდებულ ჭკვიან კამერებსა და ჯარიმების ამოღების ახალ წესზე. ღონისძიებას უმრავლესობის წარმომადგენლები ესწრებიან. ამასთანავე პოლონეთიდან და შვეიცარიიდან ჩამოსული ექსპერტები კოლეგებს გამოცდილებას უზიარებენ. კონფერენციაზე მზადდება საგზაო საფრთხოების შესახებ რეკომენდაციებიც, რომლებიც სამინისტროებსა და თბილისის მერიას გაექსავნებათ. პირველ ნოემბრიდან ძალა შედის ახალი ვიდეო ჯარიმების ჩაბარების წესი, რომლის თანახმადაც გარკვეულად ერთი მხრივ კაცრდება ადმინისტრირება და პრაქტიკულად ჩვენ აღარ გვექნება ისეთი ვიდეო ჯარიმა, რომელიც არ ჩაბარდება. ჭკვიანი კამერების დამონტაჟება გრძელდება და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ თბილისში დაახლოებით 100 კამერაა დამონტაჟებული უკვე. ინფრასტრუქტურული პროექტები, რომლებიც თავიდან ბოლომდე ფუნდამენტურად საგზაო საფრთხის მოწესრიგებას ისახავდა მის და ასევე რეგულირებელი ნაწილი, როგორც არის შუქნიშნები, როგორც არის დახაზვასთან დაკავშირებული. მნიშვნელოვანია ის, რომ ყველამ დავიცვათ წესრიგი, როგორც მძღოლებმა, ასევე ქვეითმოსავლებმა, ველოსიპედისტებმა და ასე შემდეგ. სახეზე გვაქვს თითქმის 13%-იანი კლება დაშავებულთა რაოდენობის კუთხით ავტოსაგზაო შემთხვევებთან დაკავშირებით და ასევე სახეზე გვაქვს სხვერპლის შემცირება ავტოსაგზაო შემთხვევების დროს. სპეციალურად დღევანდელი დღისთვის ჩამოვიდნენ შვეიცარიიდან და პოლონეთიდან საელჩოების აქტიური ჩართულობით ძალიან გამოცდილი ექსპერტები, რომლებიც დღის განმავლობაში სამუშაო ჯგუფებთან ერთად ასევე თავიანთ გამოცდილებას გაუზიარებენ